მოგესალმებით, bir dres met avukatı Albert Einstein'ın biyografiyası. Sanam avukatı getirdiğim tuşumu videoya bide arşiv maktun çekildiğe çemi arşiv gamoyuzalıdı. Albert Einstein dayıbada atasruas samuzat hamlis tutmet Mars Ulmş Germaniyası. Ta gardayıcıyla atasruas ormuzat tutmelis tutmet Apples Princeton Amerikası. Fizikos teoretikosi, საყოველთაოდ მიჩნეული მეოცე საუკუნის უდიდეს მეცნიერად. Მან წამოაყენა ფარდობითობის თეორია და ასევე დიდი წვლილი აქვს შეტანილი კვანტური მექანიკის, სტატისტიკური მექანიკისა და კოსმოლოგიის განვითარებაში. 1921 წელს მიენიჭა ნობელის პრემია ფიზიკაში, 1905 წელს ფოტოელექტრონული ეფექტის მისეული განსაზღვრებისთვის და ასევე თეორიულ ფიზიკაში მის მიერ შეტანილი წვლილისთვის. Დაიბადა ელექტროტექნიკის ხელსაწყოთა მაღაზიის ფლობელის ოჯახში, უმში, ბადენ-ვურტენბერგში, გერმანიაში. მისი მშობლები არადენომინაციური ებრაელები იყვნენ. პატარა ალბერტი კათოლიკურ დაწყებით სკოლაში მიაბარეს და ამასთან დედის დაჟინებით ვიოლინოს კლასებზეც ატარებდნენ. Ამ პერიოდში ის როგორც მიიჩნევენ საგნებს წინა ტიტულებდა, შესაძლოა დისლექსიისა და საერთო სიმოცვის გამო, ან კიდევ მისი ტვინის არაორდინალური იშვიათი სტრუქტურის გამო. ზოგიერთ მკვლევარის მტკიცებით მას ასევე შესაძლოა მსუბუქი ფორმის აუტიზმიც ჰქონოდა, თუმცა მეცნიერი სიკვდილის შემდგომ ამ ვარაუდის დადგენა შეუძლებელია. Საშუალო განათლებას აინშტაინი ლიტპოლტის გიმნაზიაში იღებს, რომელიც იმ დროს საკმაოდ პროგრესულად ითვლებოდა. მათემატიკაზე იგი 12 წლის ასაკიდან ეზიარა. Მის შემდგომ განვითარებას დიდი ზეგავლენა მის ორბიტას მოუხდენია, რომლებიც მას სამეცნიერო მათემატიკურ და ფილოსოფიურ წიგნებს უგზავნიდნენ. Ელექტროტექნიკის ბიზნესის გაკოტრების გამო აინშტაინების ოჯახი იტალიაში ქალაქ პავიაში გადაბარგდა. Albert Mühlenში დარჩა გიმნაზიის დასამთავრებლად, თუმცა ერთი სემესტრის შემდეგ 1895 წელს გაზაფხულზე ნაცნობი ექიმისგან მიღებულ სამედიცინო ცნობის საფუძველზე გიმნაზიას ტოვებს და ოჯახთან იტალიაში გადადის. Ამ ფაქტის გამო მას საშუალო სკოლის დამთავრების დიპლომი არ მიუღია. Იმავე წელს ის შვეიცარიის ტექნოლოგიის ფედერალურ ინსტიტუტში ცდილობს ჩაბარებას, თუმცა მიუხედავად მათემატიკისა და მეცნიერების გამოცდების წარმატებით ჩაბარებისა, ის ჰუმანიტარულ მეცნიერებებში იჭრება და ინსტიტუტში ვერ ხვდება. Ამის შემდგომ ოჯახი მას აარაუში შვეიცარიაში აგზავნის საშუალო სკოლის დასამთავრებლად და 1896 წლის სექტემბერში ის დიპლომს იღებს. Ამ პერიოდში ის პროფესორ იოსტ ვინტელერის ოჯახში ცხოვრობდა. ოჯახის ქალიშვილ მარია მისი პირველი სიყვარული გახდა. Მოგვიანებით ალბერტის და მაია ამ ოჯახის ძეზე პოლზე ქორწინდება, ხოლო მისი მეგობარი მიშელ ბესო კი მათ მეორე ქალიშვილს ანას ირთავს. Einstein'ın საბოლოო წარმატებით აბარებს შესასვლელ გამოცდებს ციურიხის ტექნიკურ უნივერსიტეტში და ოქტომბერში ციურიხში გადადის. მარია კი ამ პერიოდში ორსბერგში შვიდის მასწავლებლად. Იმავე წელს Einstein'ი უარყოფს ვიურტენბერგის ქვეშორდომობას და მოქალაქეობის გარეშე რჩება. პოლიტექნიკუმის დამთავრების შემდეგ იგი ცოტა ხანს მასწავლებლობდა. 1901 წელს შვეიცარიის ქვეშორდომობა მიიღო. 1902 წელს ბერნის საპატენტო ბიუროში ტექნიკის ექსპერტად დაიწყო მუშაობა. 1952 წელს ისრაელის პრემიერ-მინისტრმა დავიდ ბენ-გურიონმა აინშტაინს შესთავაზა ისრაელის პრეზიდენტობა, მაგრამ აინშტაინმა უარი განაცხადა, რადგანაც ის თვლიდა, რომ მას საჭირო გამოცდილება არ ჰქონდა. პროფესიული კარიერა და მოღვაწეობა. 1909-1911 წლებში აინშტაინი ციურიხის უნივერსიტეტის პროფესორია. 1911-1912 წელს პრაღის უნივერსიტეტის თეორიული ფიზიკის კათედრის გამგე. 1912 წელს კვლავ ციურიხის პოლიტექნიკუმის პროფესორია. 1913 წელს აინშტაინს ირჩევენ პრუსიის მეცნიერებათა აკადემიის წევრად, ხოლო 1914 წელს გადადის ბერლინში, სადაც წლების მანძილზე ფიზიკის ინსტიტუტის დირექტორი და ბერლინის უნივერსიტეტის პროფესორია. გერმანიაში ფაშისტურ რეჟიმის გაბატონების შემდეგ აინშტაინმა პროტესტის ნიშნად უარი განაცხადა პრუსიის აკადემიის წევრობას და აშში გადასახლდა. აქ იგი მიიწვიეს პრინსტონის ფუნდამენტურ გამოკვლევათა ინსტიტუტში, სადაც გარდაცვალებამდე მუშაობდა. 1901-1903 წლებში გამოქვეყნდა აინშტაინის პირველი შრომები, რომლებიც კაპილარული მოლონებისა და თერმოდინამიკის სტატისტიკის დასაბუთების საკითხებს შეეხებოდა. ფიზიკაში ახალი ეპოქა შექმნა 1905 წელს გამოქვეყნებულმა 8 ნაშრომმა. აინშტაინმა მაქს პლანკის კვანტური ჰიპოთეზა სინათლის ენერგიაზე გაავრცელა და წამოაყენა სინათლის კვანტების ჰიპოთეზა, რომლის თანახმად სინათლე შეიძლება წარმოუდგოთ როგორც ნაწილაკების ნაკადი. ეს იდეა საფუძვლად დაედო გამოსხივების კვანტურ თეორიას. აინშტაინმა ჩამოაყალიბა ფოტოეფექტის კანონი, განავითარა ბროუნის მოძრაობის მოლეკულური თეორია, რომლის თანახმად ეს მოძრაობა სითხის მოლეკულების ქაოსური მოძრაობისა და ბროუნის ნაწილაკებთან მათი დაჯახების შედეგია.
საფუძველი ჩაუყარა ფარდობითობის სპეციალურ თეორიას, რითაც რადიკალურად შეცვალა კლასიკური ფიზიკის წარმოდგენა სივრცისა და დროზე. წინააღმდეგ კლასიკური ფიზიკის დებულებისა სივრცის დროის და ერთდროულობის აბსოლუტურობის შესახებ, მან დაამტკიცა, რომ ისინი ფარდობით არიან ეგრეთ წოდებული დამოკიდებული არიან ათვლის სისტემის არჩევაზე. ეს შედეგები აინშტაინმა მიიღო ფარდობითობის პრინციპისა და იმ დებულებაზე დამყარებით, რომ სინათლის სიჩქარე არ არის დამოკიდებული წყაროს სიჩქარეზე. ამით საფუძველი ჩაეყარა თანამედროვე რელატივისტურ ფიზიკას. შემდეგ აინშტაინმა დაადგინა ენერგიისა და მასის ურთიერთდამოკიდებულება, რომლის თანახმადაც ყოველი სხეულის ენერგია დაკავშირებული მასასთან. შემდეგან ერთად E უდრის mc კვადრატს, სადაც m-ი მასაა, ხოლო c სინათლის სიჩქარე. ეს თანაბარდობა თანამედროვე ბირთვული ენერგეტიკის საფუძველია. 1907 წელს აინშტაინი აქვეყნებს მნიშვნელოვან შრომას, რომელშიც მყარი სხეულების სითბო ტევადობის საკითხებში პლანკის კვანტურ ჰიპოთეზას იყენებს და ამით საფუძველს უყრის სითბო ტევადობის თანამედროვე კვანტურ თეორიას. 1907-1916 წლებში იგი მუშაობს ფარდობითობის ზოგადი თეორიის შექმნაზე. ეს თეორია არაინერციული სისტემისათვის ფარდობითობის სპეციალური თეორიის განზოგადებაა. აინშტაინი ემყარება გრავიტაციული და ინერციული მასების ტოლობის ექსპერიმენტულ ფაქტს და გამოთქვამს ფარდობითობის ზოგად პრინციპს, რომლის თანახმად ბუნების კანონები ათვლის ერთი სისტემიდან ათვლის ნებისმიერ სისტემაზე გადასვლას ინვარიანტული უნდა იყოს. ამით აინშტაინმა გააიგივა ინერცია და გრავიტაცია, რამაც შესაძლებლობა მისცა შეექმნა გრავიტაციული ველის ახალი თეორია. ამ თეორიის თანახმად გრავიტაციული ველი შედეგია სივრცე დროის კონტინუუმის გამრუდებისა, რაც მატერიალური სხეულებითაა გამოწვეული. აინშტაინმა გამოიყენა გრავიტაციული ველის განტოლებები, რომელთა საშუალებითაც ახსნა ერთი ასტრონომიული მოვლენა, მერკურის პერიჰელიუმის საუკუნეებრივი გადანაცვლება, რაც ორი საუკუნის განმავლობაში აუხსნელი რჩებოდა და იწინასწარმეტყველა ორი ახალი მოვლენა სინათლის სხივის გადახრა დიდი მასის მქონე სხეულის მახლობლად გავლისას და ატომის მიერ გამოსხივებული სინათლის სიხშირის შემცირება ძლიერ გრავიტაციულ ველში. ორივე ამ მოვლენის ექსპერიმენტულმა შემოწმებმა დაადასტურა აინშტაინის მოსაზრებები. აინშტაინმა გრავიტაციული ველის განტოლებები მთელ სამყაროს მიმართ გამოიყენა და ამით საფუძველი ჩაუყარა რელატივისტურ კოსმოლოგიას. აინშტაინის ნიდერლანდელი ვილმემ დე სიტერის საბჭოთა ფიზიკოს ალექსანდრე ფრიდმანის, ბელგიელი ჟორჟ ლემეტრისა და სხვების შრომებმა რელატივისტური კოსმოლოგია თანამედროვე ფიზიკას და ასტრონომიის ერთ-ერთ მოწნევად დარგად აქცია. 1916 წელს აინშტაინი აქვეყნებს მნიშვნელოვან შრომას, რომელშიც გამოყავს პლანკის კანონი გამოსხივებისათვის სპონტანურ და ინდუცირებულ გამოსხივებათა ალბათობის განხორციელების საშუალებით. აქ გამოთქმული იდეები საფუძვლად დაედო თანამედროვე კვანტურ რადიოფიზიკას. 1921 წელს აინშტაინის ფოტოელექტრონ ეფექტზე დაწერილი შრომებისთვის ნობელის პრემია მიენიჭა. 1924 წელს იგი აქვეყნებს ინდოელი ფიზიკოსის შატედრანათ ბოზეს სტატიას პლანკის კანონი და სინათლის კვანტების ჰიპოთეზა, რომელიც მას ავტორმა გამოუგზავნა. ამ სტატიის იდეის საფუძველზე მან განავითარა ბოზე-აინშტაინის სტატისტიკა იდეალური აირისათვის. ამ შრომაში ავტორმა პირველად მიუთითა ახალ მოვლენაზე, რომელიც შემდეგ ცნობილი გახდა ბოზე-აინშტაინის კონდენსაციის სახელწოდებით. ამავე შრომაში აინშტაინმა აღნიშნა, თუ რამდენი მნიშვნელობა ჰქონდა ლუი დე ბროილის იდეას ნაწილაკების ტალღური ბუნების შესახებ და განავითარა სინათლის კვანტების ორმაგი კორპუსკულური და ტალღური ბუნების იდეა. დაახლოებით ამავე წლებიდან აინშტაინი ცდილობდა შეექმნა ეგრეთ წოდებული ველის ერთიანი თეორია, რომელშიც ყველა არსებული ველი და მატერიალური ნაწილაკი წარმოდგენილი იქნებოდა, როგორც რომანის სივრცის ან უფრო რთული სივრცის გეომეტრიული თვისებების შედეგი. მიუხედავად იმისა, რომ სიცოცხლის უკანასკნელი ათეული წლები მან ამ იდეას მიუძღვნა, მისი ბოლომდე განხორციელება მაინც ვერ შეძლო. აინშტაინი ვერ შეურიგდა კვანტური თეორიის იმ ინტერპრეტაციას, რომელიც განავითარეს ბორმა და ჰაიზენბერგმა, რომელიც საერთოდ თანამედროვე ფიზიკაში მიღებული. ფიზიკის და კერძოდ კვანტური თეორიის პრინციპულ საკითხებს განსაკუთრებით დიდი მნიშვნელობა ჰქონდა აინშტაინისა და ბორის დისკუსიას. სიცოცხლის უკანასკნელ წლებში აინშტაინმა ჰოფმანთან, იფელთან ერთად შექმნა ნაშრომები, რომლებიც მიეძღვნა გრავიტაციული ველის განტოლებებიდან მოძრაობის განტოლებათა გამოყვანას. აინშტაინის ფილოსოფიური მსოფლმხედველობა არ იყო თანმიმდევრული. თუ ახალგაზრდობაში იგი ერნსტ მახის ფილოსოფიის გავლენას განიცდიდა და აშკარა პოზიტივისტურ აზრებს გამოთქვამდა, შემდეგ გადაჭედ გამოვიდა პოზიტივისტური ფილოსოფიის წინააღმდეგ. მიუხედავად ამისა, აინშტაინი მაინც ვერ გახდა მატერიალისტი, ვინაიდან გნოსეოლოგიური პრობლემების გამო განხილვისას ხშირად ელექტიკურ მოსაზრებებს გამოთქვამდა. აინშტაინი მრავალი ქვეყნის მეცნიერებათა აკადემიის და სამეცნიერო საზოგადოების წევრი იყო. აინშტაინი იყო დიდი ჰუმანისტი და მშვიდობისა და კაცობრიობის კეთილდღეობისათვის აქტიური მებრძოლი. აი ესე იყო ალბერტ აინშტაინის ბიოგრაფია. ვისაც ეს ვიდეო მოგეწონათ, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოიწვიოთ. მაშასე კარგად ბრუნდებით.